სალამი, დღეს ორ მიკროფონს გაგიტესტოთ. თან ორივეს ძალიან მიაჩნევს. თან ამასთან ერთად თუ ბოლომდე უყურებ ვიდეოს, მიიღებ ამ სიაფესთან ერთად კიდევ -20%-იან ფასდაკლებას თვითოულს. კვანტური არის ყველაზე საუკეთესო პლატფორმა, სადაც შეგიძლია ივაჭრო ყოველგვარი საკომისიოების გარეშე. ყოველთვის გქონდათ თხოვნა იაფიანი მიკროფონი გავიტესტეო და აგერბათო რომ ორი იაფიანი მიკროფონი. ეს არის Ugreen-ის ბრენდის მიკროფონები სერიებით. Ugreen CM369 და Ugreen CM564. ორივე ძალიან იაფიანია და ორივეზე პლუს ამას გექნებათ -20% ფასდაკლება. მანამდე შევხედოთ ორივე მიკროფონის ვიზუალს, ანუ დავათვალიეროთ რისგან შედგება ეს მიკროფონები, რა ღილაკები აქვს, რა შესაერთებლები აქვს და შემდეგ უკვე გადავიდეთ პრაქტიკულზე და მოусმინოთ ორივე მიკროფონის ჟღერადობა სათითაოდ. დავიწყოთ. ეს არის Ugreen CM369. თუ დააკვირდებით, მიკროფონი არის აი ესეთი. მინიმალური დიზაინია, მთლიანად მეტალია, ალუმინია. ეს მიკროფონი სიმძიმეც აქვს იმისთვის, რომ მაგიდაზე ძალიან არ გადაგულდეს და არ გადმოგორდეს და აქ გვაქვს მიკროფონის ესე ვთქვათ კისერი. 60 გრადუსით უტრიალებს აი ეს კისერი. Omnidirectია ეს მიკროფონი, ანუ omnidirectional ჟღერადობა აქვს, სმენადობა, როგორც გინდათ ისე გაიგეთ და აქეთ გვაქვს ჩვეულებრივი მიკროფონი, აი ესე, თუ დააკვირდებით, აქეთ ძალიელია, აქეთ ბრენდინგი გვაქვს, Ugreen-ის ბრენდინგი, უკანა მხარეს არც არაფერია და ესეც მიკროფონის კისერი. 60 გრადუსით მოძრაობს. ეხლა რა ხდება აი აქ ძირში. უკან ქვევით აქვს რეზინკები, იმისათვის რომ მაგიდაზე ძალიან ხმარ გადაიტანოს, თუ მაგიდას შეეხებით, ამასაც გავსინჯავთ და აქეთ ამ მხარეს აქვს ერთი ღილაკი, რომელსაც ქვია მიუთი. ერთი ღილაკის დაჭერით დამიუტავთ მიკროფონს, ანუ ჩაახშობთ მთლიანად ხმას გათიშავთ და ისევ მეორე დაჭერით ჩაერთვება. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ვიზუალურადაც შუქით ჩანს. უკანა მხარეს აქვს Type-C შესაერთებელი. რა თქმა უნდა, ეს შესაერთებელიც მოყვება კომპლექტაციაში და მისი სიგრძე არის 2 მეტრი. ეხლა გადავიდეთ შემდეგ მიკროფონზე და დავიწყოთ უკვე მიკროფონების ჟღერადობის მოსმენა. ეს არის Ugreen CM564. ეს მიკროფონიც იგივე მინიმალ დიზაინია, ძალიან მარტივია. ამ მიკროფონს აი აქ მოხრა უხორციელდება აი ეს რაღაცა რბილი რეზინის, ძალიან soft touch რეზინის, ესე ვთქვათ, მასალა, ვისაც ადრე Nokia-ების ტელეფონები ჰქონდა, თუ ვინმეს ხელში ჭერია ძველი Nokia-ის ტელეფონები, ზუსტად იგივე მატერიალია აი ეს რეზინაც. Soft touch რეზინა, რომელიც არ იფხაჭნება, არ ფუჭდება და ასე შემდეგ. მოხრა ხორციელდება აი ასე. არანაირი სახსარი არ აქვს, უბრალოდ მთლიანად აი ესე რეზინითაა გადაფარული და იხრება და ტრიალდება ნებისმიერ ხარეს. USB შესაერთებელს რაც შეეხება, ის უკვე პირდაპირ ჩაშენებული ვითაა, აი აქ თუ დააკვირდებით, პირდაპირ გამოდის, არ ეხსნება და არ უკეთდება და მეორე მხარეს გვაქვს ჩვეულებრივი USB სტანდარტული შესაერთებელი. უკანა მხარეს ძირში გვაქვს ჩარეზინებული ფეხები, აქ გვაქვს მიუდგილაკი, რომელიც მრავალფუნქციურია, დაჭერისას ითიშება მიკროფონი, ანუ იმიუთება და აქ კიდევ გვაქვს აი ესეთი სატრიალო, რომელსაც გეინი ქვია, ანუ გეინი ნიშნავს იმას, რომ მიკროფონის გრძნობელობა შეგიძლია აუწიო ან ჩაუწიო. წინა მხარეც აი ესეთია, ჩვეულებრივი. ეს ორივე მიკროფონი არის ჩვეულებრივი plug and play მიკროფონი, რომელიც თავსებადია როგორც Windows-ებზე, ასევე macOS-ებზეც, ანუ შეერთებ და უბრალოდ მუშაობს. არ ჭირდება ზედმეტი არანაირი ჩარევა. ჩვეულებრივად Windows-იც ხედავს ავტომატურად და macOS-იც. ეხლა კი გადავიდეთ
ჩვენი მიკროფონების ჟღერადობის მოსმენაზე. ნუ დაგვავიწყდება ისიც, რომ ეს მიკროფონები ძალიან ბიუჯეტურია და იმ ხმას, რასაც მოისმენთ, მე ვფიქრობ, რომ ეს ფასი და ეს ხმა ერთმანეთის ძალიან შესაბამისი და ადეკვატურია. ამ წუთას ამ ყველაფერს ვიწერ, რა თქმა უნდა, შაითან მაშინაზე. ახალ 16 ინჩიან MacBook-ზე. ამ წუთას თქვენ გესმით ხმა Ugreen CM564 მიკროფონის მეშვეობით. გავსინჯოთ როგორ გვესმის ხმა, აი აქ თუ დააკვირდებით, ანთია ეს ლედი, ესე იგი ნიშნავს იმას, რომ მუშაობს და ეხლა შევეცადოთ გავუკეთოთ მიუტი. მიუტზე დაჭერის შემდეგ თუ ნახეთ ჩვენი ლედი გაწითლდა, ეს იმას ნიშნავდა, რომ უკვე გათიშული იყო და ხმა დახშული იყო და ჩვეულებრივად ისევ ლაპარაკის და საუბრის დროს ეს ანთია თეთრად. ასევე შეგვიძლია ჩავრთოთ, აუწიოთ და დაუწიოთ მიკროფონის გეინიც, რომლის მეშვეობით დაარეგულირებთ ხმას, უბრალოდ არ მინდა რომ ეხლა დაიპიკოს ხმა და ყურები გადგინოთ და ასე შემდეგ, დანარჩენს ყველაფერს თქვენ თვითონ ძალიან ადვილად გაართმევთ თავს. ამ წუთას კიდევ ერთხელ საუბრობთ ზუსტად ამ მიკროფონით, რომლის სახელია Ugreen CM564. გასინჯეთ თქვენ თვითონ როგორ ისმის ხმა და ეხლა მოდით დავაკაკუნოთ მაგიდაზე და ვნახოთ გადმოაქვს თუ არა ხმა და რამდენად მაგრად მოაქვს მაგიდის ხმა. ამ წუთას ხელი დავდე მაგიდაზე და ესე ვაკაკუნებ ხელს. გავსინჯოთ მოაქვს თუ არა ხმა და რამდენად ხმა მაღალია ეს ყველაფერი. დავარტყათ ხელი აი ამ ადგილს. რა თქმა უნდა ეს არის პლასტმასი და ხმას გადაიტანს. ამ წუთას მე არაფერი მესმის, უბრალოდ წერ ამ ყველაფერს ჩვეულებრივად აი ესე სავარაუდოდ. ვიდეოს დამთავრების შემდეგ რა თქმა უნდა მოусმენ, მაგრამ არანაირი ედიტი და არანაირი ჩარევა ხმაზე არ მექნება განხორციელებული, ეს იქნება ჩვეულებრივი პირველადი ხმა ამ მიკროფონიდან ყოველგვარი ედიტის გარეშე და რა თქმა უნდა თქვენც მოისმენთ ზუსტად ამ ხმას, რაც ჩაიწერა ამ მიკროფონმა. მისი ფასია საიტზე 45 ლარი, შევდივართ allmarket.gz-ზე და თუ დააკვირდებით, ეს არის ჩვენი მიკროფონი Ugreen CM564. აი აქ თქვენ დაგხვდებათ ვაუჩერის კოდი Ugreen 20. ყიდვის დასრულების პროცესში ბოლო საფეხურამდე ჩაუპასთავთ ვაუჩერის კოდში Ugreen 20 და 45 ლარს კიდევ დამატებითად გამოაკლდება -20%. ამაზე მეტი არ ვიცი. ძალიან იაფია, ძალიან პრაქტიკულია და ძალიან კარგი ფასდაკლებაც აქვს. გადავაერთოთ ახლა ჩვენ აი ეს მიკროფონი უკვე და გავტესტოთ აი ამ ოდნავ ძვირიანი მიკროფონის ხმაც. შევაერთეთ ჩვენი მეორე მიკროფონი და ამ წუთას ჩართული გვაქვს Ugreen CM369. ეს არის Ugreen CM369-ის მიკროფონის ჟღერადობა. გადავერთოთ ეკრანზე და ვნახოთ ჩვენი მიკროფონი. ამ წუთას თქვენ გესმით ხმა Ugreen CM369 მიკროფონიდან. ჩართული გვაქვს ჩვენი მიკროფონი და გესმით ჟღერადობა ზუსტად ამ მიკროფონის მეშვეობით. ეკრანზე როგორც ხედავთ გამოტანილია ჩვენი Ugreen CM369 ერთი და იგივეს ვიმეორებ, მაგრამ მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის რომ გავიგოთ როგორი ჟღერადობა აქვს ამ მიკროფონს და მისი ფასია 65 ლარი. თუ შეხვალთ საიტზე და რეგისტრირდებით allmarket.gz საიტზე, ვინც არ არის რეგისტრირებული და უკვე დიდი ხანია საჭიროა, მინდა გითხრათ და შეგახსენოთ, იმიტომ რომ ჩვენთან ზოგადად მუდმივად იმართება სტრიმებიც, Facebook გვერდზეც, YouTube გვერდზეც, ლინკებიც იქნება აღწერილობაში და რა თქმა უნდა ამ ორივე მიკროფონის ლინკიც აღწერილობაში იქნება იმისათვის რომ ზარმაცებმა ზედმეტად არ გაანწრიონ ხელი და გადავიდნენ პირდაპირ ლინკზე დაკლიკებით. თუ დააკვირდებით, აი აქ ქვევით გაქვთ სასაჩუქრე ბარათი, ანუ კოდი Ugreen 20. ყიდვის დასრულებამდე ერთი ეტაპით ადრე
იქ გექნებათ ვაუჩერის კოდის ჩაწერის ერთი პატარა სივრცე, სადაც ჩაუწერთ Ugreen 20 და 65 ლარს კიდევ -20% გამოაკლდება. ეხლა ვნახოთ, დავაჭიროთ Mute Relax, რომელიც აი აქა ქვემოთ. ეს ძალიან კარგი ინდიკატორია, პირდაპირ თვალში აი ესე უყურებ და ხედავ, რომ წითლადანთია და იცი, რომ ხმა შენგან არ გადის. ძალიან კარგი ფუნქციაა და ძალიან ვიზუალურად ინტუიტიურია, ესე ვთქვათ. ეხლა კი შევეცადოთ მაგიდაზე ხელის დარტყმით, გავსინჯოთ როგორ გადააქვს ხმა კორპუსზე და ასე შემდეგ. ამ წუთას მაგიდაზე ვურტყავ ხელს, როგორც ხედავთ, ეხლა კი პირდაპირ ძირში. ეხლა წავუსვათ ხელი თვითონ კორპუსზე და ვნახოთ გადააქვს თუ არა ხმა. ორიოდე სიტყვით გეტყვით, ვისთვის არის განკუთვნილი ეს მიკროფონი. იმ ადამიანებს, ვისაც ხშირად უწევთ, ესე ვთქვათ, ლაივ ჩატები, ვიდეო კონფერენციების განხორციელება Skype-ით, Zoom-ით, Discord-ით, არა აქ არანაირი მნიშვნელობა და გესაჭიროებათ ძალიან მარტივი და ძალიან იაფიანი მიკროფონი, რომელშიც არ გსურთ რაღაცა უაზრო დიდი ბიუჯეტის ჩაყრა, ისევე როგორც მაგალითად აი ესეთ მიკროფონებში მოგიწევთ 200, 300, 400, 500 და ასე შემდეგ პლუს დოლარების გადაყრა, ამიტომ ეს ფასი ყველასათვის ხელსაყრელია და ყველასათვის ძალიან კარგი ფასია, მინდა გითხრათ. მოგწონთ? კი. მშვენიერია, შესანიშნავია 65 ლარიანი მიკროფონისთვის ეს ხმა არის გადასარევი. პლუს ამას თუ დავფიქრდებით იმას, რომ ამასთან ერთად მივიღებთ კიდევ 20%-იან ფასდაკლებას, არიქა. გაიქეცით, სანამ ფასდაკლება გელოდებათ, პირდაპირ დააჭირეთ ყიდვის ღილაკს. ორივე მიკროფონის ლინკი იქნება ქვევით მითითებული და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო allmarket.gis, რომელმაც მოგვაწოდა ეს ორივე მიკროფონი გასატესტად და წარმოგიდგინეთ თქვენ. დიდი მადლობა ყველას, ლაიკები უნდა გეზარებათ და კომენტარებში თქვენს მოსაზრებას ველოდები, რაზე გადავიღო შემდეგ ვიდეო და რა გავაკეთოთ, რა განვიხილოთ, რა გავაფუჭოთ შემდეგ რევიუში. დროებით, შეხვდებით მომავალში, ინტერნეტში. კარგად. Peace.